კიევის მოსახლეობა უკრაინის დედაქალაქის დატოვებას, რომელიც რუსული ჯარების ალყაშია, ცეცხლის შეწყვეტის დროს შეეცდება. Московის განცხადებით რუსული არმია ჰუმანიტარული დახმარებისთვის დერეფანს გახსნის. Თუმცა უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მიაჩნია, რომ ეს დაგებული მახეა. Სხვა ქალაქებში კი, მაგალითად მარიუპოლში, მდგომარეობა მძიმეა. Мариуполь და Волноваха მთლიანად ბლოკირებულია. Имис მიუხედავად, რომ ჰუმანიტარული დერეფნების გასახსნელად ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რუსულმა ჯარებმა ცეცხლი არ შეწყვიტეს. Ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, რომ მარიუპოლში საკვები წყლითა და წამლით დატვირთული სატვირთო მანქანების კოლონა გაგვეგზავნა. Ქალაქ მარიუპოლში რუსულმა артиллеრიამ დაბომბა და გაანადგურა ადგილობრივი საავადმყოფო. Московия აცხადებს, რომ ეს იყო უკრაინის მიერ დადგმული თავდასხმა. Амитом ის პასუხისმგებლობას თავიდან იცილებს. Америки შეერთებულ штатებს კი მიაჩნია, რომ დაბომბვა ომის დანაშაულია. Абсолютно никаких задач по поражению. Русул авиациас дабомбис миссия არ ქონია მარიუპოლის რაიონში. Კიევის ნაციონალისტური რეჟიმის წარმომადგენლების განცხადებებისა და საავადმყოფოს ფოტომასალების ანალიზის შედეგად ყველაფერი ნათელია. Საჰაერო თავდასხმა, რომელიც თვითონ განხორციელდა, დადგმული პროვოკაცია დასავლური აუდიტორიისთვის, რომ ანტირუსულ ისტერიას შეუწყონ ხელი. Ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინაში პოტენციური ომის დანაშაულის წარმოჩენასა და გამოძიების მცდელობებს. ფაქტია, რომ ჩვენ გვაქვს სარწმუნო ცნობები, რომ მშვიდობიან მოსახლეობას მიზანმიმართულად ესხმიან თავს. ეს კი ჟენევის კონვენციის მიხედვით სამხედრო დანაშაულია. ომის დაწყებიდან უკრაინა უკვე 2 მილიონზე მეტმა უკრაინელმა დატოვა. მათი 2/3 კი ამჟამად პოლონეთში იმყოფება.